ეგლაშეზი პარიზის ყველაზე ლამაზი სასაფლაო. ის სანახავად მთელი მსოფლიოდან ჩამოდიან. აქ არჯი მორისონის საფლავი. შოპენის პომპეზური საფლავი ცახლა, სადაც მისი სხეული გულის გარეშე განისვენებს. ნოქტიურნების ავტორმა არისულა, რომ მისი გული პარიზში დაემარხათ და დაიბარა, რომ ვარშავის კათედრალში დაესვენებინათ ამ კათედრალის ქვებში. იმიტომ, რომ პოლონეთი იყო მისი ერთადერთი ნამდვილი სიყვარული. მე კი მინდოდა, რომ ჩემი გული ჩემთან ყოფილიყო, ჩემი გული მეც უთხელში მომაქციებდნენ შეც. მაგრამ ახლა დავიბრუნე და აღარსად გავუშვები. პერლაშეზის დიდებულ სასაფლაოზე მოხვედრა ადვილი არ არის დიდ ადამიანებს შორის, მაგრამ თუ მასთან ყოფნაცვლით ნამდვილად მიგიჩვენეთ. ახლა კი მწევარ აქ, მარია კალასსა და ედიტ პიაფს შორის, მაგრამ ჩემი გზა ვარდებით მოფენილი ნამდვილად იქ არ ყოფილა. აქ მოწყენილი არ ვარ, ჩემი საფლავი სიცოცხლით არის სავსე. ყვავილების ბაზრობა გეგონება, ყვავილებით არის სავსე. თოჯინები, წერილები, ლექსები. ყველა რაღაცას მიტოვებს, მარტო არას მოსვარ. ჩემი დასაფლავების დღეს ძალიან ცხელოდა, მაგრამ მაინც ბევრი ხალხი მოვიდა. ყველას ღია ტანსაცმელი ეცვა. ოლთვის უამრავი მეგობარიდან ათესავი მყავდა, იცით, კინო ერთი დიდი ოჯახია, რომელიც როცა გიჭირს არაზროს მიბატოვებს. რაც უდიან, რომ არ იცოდნენ იმ ღამეს მათი დახმარება მჭირდებოდ. მარტო შემიყავი ჩემთან იმ ღამო სასტუმროში, როცა იატაკზე ვედგე კომაში უპატრონოდ. მაგრამ შენ როგორ მიშურიდი, როცა თავად მომკარი, მომშვიდეთ დაეწინე. არადა შენთან მივხვდი, რა იყო ამ ფუ ფოლია დე ამ პასიო. სიყვარული ხომ ჩემს ამ ფრანგულად ლაპარაკობს. ოღონდ თავდავიწყებული, გადამეტებული სიყვარული. L'amour est compliqué, tyrannique. Aimer en comprend, mais ne va coller, რომელიც ჩემს გვერდით არ დასაფლავებული. კოლეტს არ შეიძლება არ დამიჭირო. ბედის ირონია, სწორედ კოლეტის როლი ვითამაშე სიკვდილამდე. ეს ჩემი ბოლო როლი იყო. შესანიშნავი მსახიობი, ასე დაწერა კრიტიკა. კრიტიკას ხომ მხოლოდ ის უყვარს, ვინც უკვე გარდაცვლილია. მაგრამ სიცოცხლეში ზოგიერთი ბოროტი ამბობდა, თავისი გვარის წყალობით გაიყვალა ცხოვრებაში ადვილად გზაო. მაგრამ გვარმა სიკვდილისგან ვერ დამოცვა. მანდ რაღამიშვილი გვაქვს, როგორც იქნა დავისვენ. ჩვენ საყვარელ მწერებთან ერთად. ის კი იმედი არასოდეს ელისება მოსვენებას. თუმცა კი გონია, რომ უკვე მოიხადა საშერი. რა უცნაურია, ისე დაუბრუნდა ცოცხლების სამყაროს, თვითონც არაფერი. არც საჯულობა, მხოლოდ 4 წელი აგმარა და ჩადენილი დანაშაულისთვის. მაგრამ სინდისის კენჯრა არ იშლება. მაკვედის ცოდნა არ არის აუცილებელი ამისათვის, რომ ყვალის სვილინგივით არასოდეს გაქრება. სიყვარული მტკივნეული შეჯახება, რომელიც არასოდეს ნელდება, ნელდება ისე კოლეტ. მართალიცა, ჩვენი შეჯახება მეხის გავარდნას გავდა. ის ლამაზი ბიჭი იყო. პოეტი და მუსიკოსი სასაცილო, პროვინციული ბორდეული აქცენტით. მე კი ვიყავი მაღლი. თავდავიწყებამდე გვიყვარდა ერთმანეთი როგორც მოზარდებს, ის ჩემი იყო, მე მისი. ფატალური სიყვარული იყო, ძალიან განსხვავებული. მაგრამ ალბათ ზედმეტი ვიყავ მისთვის. მერე საშინლად ეჭვიანი გახდა, ჩხუბობდით. და მერე დაღლილები, საბედისწერო ნებაში განხვეულები ვიგდებოდით. ჩვენი სამყარო სულ უფრო პატარავდებოდა. სინათლე იბჟუტებოდა და რეალობა ქშორდებოდა. იმ ღამესაც ასე იყო. ჩემი ყოფილი ნეოფილის მესიჯზე, სრულიად უწყვიდად მესიჯზე, საშინლად ვიჩხუბეთ. არამსთან არ სურდა ჩემი გაყოფა. ამიტომ გამიხედა თავი. ორჯერ, თემი ძალით. დამიზნებით. თავში მუშტი ჩამარკა. უკანასკნელად შევხედე.
ყველაფრის მიუხედავად მაინც მერე დავეცი. აი ხომ უნდა გამოვიდნენ. ჩემი მეგობრის ანტონიო ტაბუკის ტკბილიავნანა წამყვა თან, რომელიც დაკრძალვაზე მიმღერა. ის რამდენიმე სტროფი დღემდე ჩემთვის სიმსივნებს პარიზის ცაზე. არად მწვანე ფოთოლო, ფერმცვლელი მშვენება, მწვანე ყორცი ამოსკდა რო ყვავილო, ნახჩო კრისტო, ყორცია და ხატვა. Thank you.